დღე მშვიდობისა კიდევ ერთხელ ძვირფასო რადიო მსმენელებო, გადაცემა ძველი რადიო გადის რადიო უმედის პირდაპირ ეთერში ნინოსთან და მიშასთან ერთად. ნუ დღეს ეულად მიწევს გადაცემის წაყვანა და მინდა წარმოგიდგინოთ რეჟისორი, დრამატურგი, მწერალი, მსახიობი, თუ რამე გამომრჩა გობა დამეხმარე და ძალიან საინტერესო პროექტების ავტორი და ამჯერად დღეს ჩვენთან სტუდიაშია ის მოსული როგორც დოკუმენტური მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო ინტერნეტ ფესტივალ დიოგენეს დირექტორი. უღრმესი მადლობა გობა და მინდა გითხრა რომ ჩვენი ახალი სეზონის ახალ სტუდიაში გადის ჩვენი ახალი სეზონის პირველი გადაცემა და პირველი სტუმარი შენ ხარ და იმედია კარგი ფეხი გექნება. ძალიან დიდი მადლობა, კეთილი იყოს ჩემი ფეხი და არაჩვეულებრივი სტუდია არის, არაჩვეულებრივად მოწყობილი და გისურვებთ არაჩვეულებრივი გადაცემების კეთებას. ასევე ჩვენი მხრიდან ჩვენ მადლობას გიხდით იმისთვის, რასაც შენ აკეთებ, იმიტომ რომ მეს მეექვსეჯერ ტარდება ეს ფესტივალი და ძალიან შედეგებზე ჩვენ ხშირად ვსაუბრობდით, იმიტომ რომ თითქმის ყოველ წელს ხარ ჩვენი სტუმარი და ყოველ წელს რაღაც გარკვეული სიახლეებით ხვდებით ახალი პროექტები იბადება და ძალიან მნიშვნელოვანია ეს მომენტი და მოდი მინდა დავიწყოთ თუ ზოგადად თავად იდეით, ანუ მთავარი მისია ფესტივალისა ჩვენ კი ჩვენმა მსმენელმა კი იცის, მაგრამ კიდევ ერთხელ რო შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელს რა არის ამ ფესტივალის მთავარი მისია. იმიტომ რომ ერთი რამე ჩვენ საუბარში სანამ ეთერში შემოვიდოდით ვთქვით, რომ სამწუხაროდ კინო აღარ არის უკვე პოპულარული იმ მხრივ, რომ კინოთი მატერიალურად ვერ დაკმაყოფილდები. ანუ კინო არ არის რაღაცა იმის საშუალება, რომ შენ და ამიტომ რაღაცნაირად ხდება ხოლმე ეს მეორე, როგორ ვთქვათ, მეორე პლანზე გადადის რაღაცნაირად ეს, მაგრამ აი ეს ასეთ მსგავსი ფესტივალები აძლევენ ადამიანებს საშუალებას შემოქმედად გამოავლინონ თავიანთი ნიჭი და დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო და მრავლისმომცველი შეკითხვა. უბრალოდ მინდა დავიწყო იმით, რომ ეს ფესტივალი 2020 წლიდან არსებობს. მისი შექმნის და მოფიქრების ინიციატორი იყო ბუბა ხოტივარი, რომელმაც მთხოვა რამოდენიმეჯერ, რომ აი დახურულ სივრცეში ვართ სულ ყველა და რაიმე მოვიფიქროთ, რომ კინოსთვის გავაკეთოთო და აი მერე ჩამოყალიბდა ეს იდეა და 2020 წლიდან მოვდივართ ჩვენ ამ ფესტივალის იდეით და ამ ფესტივალის აქტუალობით, ესე ვთქვათ და ჩვენ გვერდში გვიდგას პირველ რიგში თბილისის მერია, რომელიც პირველივე ნაბიჯებიდან ჩვენს გვერდით დადგა და ფინანსურ დახმარებას გვიწევდა, კულტურის სამინისტრო და საქართველოს ეროვნული კინოცენტრი. ეხლა რაც შეეხება თვითონ ფესტივალს, მისი ფორმატი რა კი ინტერნეტ ფორმატია, ის ამ რეგიონში პირველია, ანუ არ კეთდება ამ რეგიონში ინტერნეტ კინოფესტივალი. კეთდება ტრადიციული ფესტივალი. ამ ფესტივალის ყველაზე, ესე ვთქვათ, მომგებიანი და მობილური ფორმა არის ის, რომ ჩვენ რა კი ინტერნეტ ფესტივალი ვართ, ჩვენ მის მონაწილეებს ვაგებინებთ დროში, მანძილში და თანხაში. ანუ მას ბევრი დროის ხარჯვა იმისაც, რომ ფილმი გამოაგზავნოს ჩვენთან და მონაწილეობა მიიღოს და თანამონაწილე იყოს შემოქმედებითი და საორგანიზაციო პროცესების, მას არ ეკარგება არც დრო, არც ადგილი და არც თანხა. მას შეუძლია თავის ბუნებრივ გარემოში, სადაც არის, იქიდან იყოს ჩვენი მონაწილე. აქედან გამომდინარე, ჩვენი ფესტივალის იდეა თავიდანვე და დღევანდლამდე არის უმთავრესი ის, რომ მცირე ბიუჯეტიანი ფილმების პროპაგანდა გავუწიოთ. და მცირე ბიუჯეტიანი რატო? ის ინარჩუნებს შემოქმედის ინდივიდუალიზმს. ნაკლებად არის დამოკიდებული ინდუსტრიაზე და შესაბამისად ორიგინალური ხედვა, მისი ფილოსოფია, მისი დამოკიდებულება კინოსადმი უფრო მკაფიოდ ვლინდება, იმიტომ რომ ის უფრო თავისუფალია ექსპერიმენტების მიმართ და თავის პოვნა შეუძლია ამ მიმართულებაში და ჩვენ მივესალმებით ასეთი ფორმატის კინემატოგრაფს. და ანუ წახალისებაა ერთგვარი, ხო, ესე გამოდის. ხო, რომ ადამიანი. იყოს პროცესებში, ხე ჩვენ დასაწყისში რო ვლაპარაკობდით და რო აღნიშნე, რომ არა, კინო უყვართ და კინოს უმნიშვნელოვანესი ფაქტორია შემეცნებით სივრცეში მაყურებლის დღესდღეობით, იმიტომ რომ კინო და ვიდეო და სატელევიზიო სპეციფიკა მათ აწვდის იმ ინფორმაციას და გზამკვლევია მისი პირადი სულიერი განვითარების და შემოქმედებითი განვითარების გზაზე. და როდესაც ის კინოში უყურებს სხვის ნამუშევარს, ის ხვდება რამდენად სწორად ავითარებს თავის ექსპერიმენტალურ კინოს თუ მიმართულებას და ამ ხრივ ხო ჩვენ მაქსიმალურად ვაწვევით კინოში ინდივიდუალიზმს. თუმცა ის მართალია, რომ პოპულარული კი არის კინო, მაგრამ შემოსავლიანი სამწუხაროდ არ არის ჩვენთან, იმიტომ რომ იყოს შენ პროფესიონალი კინორეჟისორი, რას ნიშნავს ამ შემთხვევაში? შენ ღებულობდე შემოსავალს შენი შრომიდან. და ხო სამწუხაროდ არიან, საბედნიეროდ არიან ზოგიერთები, მაგრამ ძირითადად შემოსავლის წყარო კინო ქართველი კინემატოგრაფისტებისთვის არ არის. დოტაციაზე ვართ. მე რა თქმა უნდა უკვე გასაგებია, რომ ეს ერთგვარი ასპარეზია იმისთვის, რომ წარმოჩნდეს მისი ნიჭი, წარმოჩნდეს მისი შეიძლება ხელწერა, კინოხელწერა და გაიცნოს პროფესიონალმა კინემატოგრაფმა, რომელიც შეიძლება დაინტერესდეს სამომავლო გეგმებით და მისცეს მას საშუალება, რომ ამჯერად უკვე რაღაცნაირად გადაიღოს ფარტომასშტაბიანი, თუნდაც მოკლემეტრაჟიანი ფილმი და რაღაცნაირად გააცნოს თავისი თავი აი ამ კინოსფეროში და შემდგომ განვითარდეს როგორც პროფესიონალი. აი მსგავსი რამ თუ მომხდარა აი ამ წლების განმავლობაში. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენთან ამ 6 წლის მანძილზე ძალიან ბევრი საინტერესო ნამუშევარი შემოვიდა, რომელსაც ჩვენ მივეცით შესაბამისი სერტიფიკატი და თავისთავად ეს გარკვეულწილად უფრო გზას უხსნის კინემატოგრაფისტს, რაკი ის მონაწილეობს საერთაშორისო ფორუმ ფესტივალში, როგორც ჩვენი ფესტივალია და მისი ფილმის ტიტრებში იქნება აღნიშნული ეს ფაქტი. ეს უკვე პროდიუსერების და კინომესვეურთა ყურადღებას უფრო მეტად იპყრობს და უფრო მეტი ინტერესს ავლენენ ისინი ამ კინემატოგრაფისტის მიმართ და შესაბამისად ის მას მეტი საშუალება ეძლევა და მეტი გზა ეძლევა, რომ უფრო მეტად წარმოაჩინოს თავისი ხედვა, თავისი დამოკიდებულება, თავისი გემოვნება და თავისი ფილოსოფია. კობა, მე ძალიან აი საინტერესოა თვითონ ჟურის შემადგენლობა. აქ რამდენიმე ჟური არის, სტუდენტური ჟური, აი ამოვიწერე სპეციალურად, არის პროფესიონალი საერთაშორისო სადაც ალბათ პროფესიონალები შედიან და ძალიან საგულისხმო და საინტერესო მესამე ტიპის ჟური, ეს არის პენიტენციური ჟური. აი მე ვფიქრობ მსგავსი რამ არ გამიგია მარტო აი არც მე და სხვათა შორის ანუ რას ნიშნავს რომ გაგვიმარტო? კი ბატონო, აუცილებლად აგიხსნებთ პირველ რიგში გეტყვით რომ კინემატოგრაფს უყურებს ყველა. დიახ. ხო, როგორც ესე ვთქვათ, კინემატოგრაფისტული ენა ძირითადად არის ისეთი ენა, რომელიც გასაგები არის 99% იმისათვის, ვინც ეკრანის წინ დაჯდება და მიაქცევს ყურადღებას, რაც ხდება ეკრანზე. შესაბამისად, ჩვენი ინტერესი იყო, რომ რაც შეიძლება მეტი სპექტრი მაყურებლის ჩართულიყო კინო შეფასებაში ჩვენი ფილმების და გადავწყვიტეთ, რომ პენიტენციურში, ანუ მჟავრდებულები, მათთან ინტერნეტი არ არის ამ შემთხვევაში ჩვენ ინტერნეტ ფესტივალი და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ისინი ძალიან საინტერესო მაყურებელი და გულშემატკივარი არიან ვიზუალური ხელოვნების და რა ფორმით მივედით მათთან. დავწერეთ პროექტი, შევიტანეთ, ძალიან გვერდით დაგვიდგა მან საზოგადოებრივი სამსახურის უფროსი ქალბატონი ინგა სარჯველიძე და ქალბატონი ნატალია ზაქარეიშვილი. დაგვიდგნენ, დაინტერესდნენ, იმიტომ რომ. ასეთი ექსპერიმენტი მსოფლიოში არ ყოფილა, ხო? და თან ჩვენ ვუთხარით, რომ ეს ერთჯერადი არ გვინდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენთვის მათი ხმა, მათი ხედვა და მათი პოზიცია მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ისინი განსაკუთრებულ გარემოში არიან. შესაბამისად, უფრო სხვანაირად ხედავენ ამ ყველაფერს. შედეგი კობა ამან? შედეგი გამოიღო ამან? კი, როგორ არა, დიდი ინტერესით და ყველაზე ჟიურის რაოდენობა ყველაზე მეტი აქვთ მაგათ. და სპექტრიც სხვადასხვანაირია. იქ არიან ქართველებიც, არიან არაქართველებიც, რუსი, უკრაინელი და დიდი ინტერესით უყურებენ და ყველაზე ადრე გვაძლევენ თავის შეფასების რეზულტატებს. და ძალიან საინტერესო წინადადებებითაც შემოდიან, რომ იცოდეთ მათ გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ კინოშემოქმედებითი შიმშილი აქვთ, იმ მხრივ, რომ ისინი ამბობენ, რომ სამწუხაროდ კინოში ალბათ რაღაც გარკვეულ ფილმებს ისეთებს აწვდიან, რომ გმირები ერთგვაროვანნი არიან, ერთი სფეროდან არიან, ერთი სოციალური ფენიდან არიან. ამ დროს შეხედონ ირგვლივ სხვადასხვა სფეროს, სხვადასხვა შეზღუდულია ხოლმე, კი გმირების ხო და მაყურებელის რაოდენობა ზუსტად იმით იზრდება, რომ გმირების მრავალფეროვნება იზრდება ეკრანზე. და ამ მხრივ მათი შენიშვნები, რა თქმა უნდა, ეს კი გასათვალისწინებელია და თან გულმხურვალე ხალხია, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არაფერზე არ ვლაპარაკობთ კინოს და ხელოვნების გარდა. და ეს უფრო გვაახლოებს, იმიტომ რომ ჟანრობრივად შეზღუდული არ არის, ხო, რომ აქ შეიძლება იყოს დოკუმენტური, შეიძლება იყოს მხატვრული, მულტიპლიკაციური, ანიმაციური, ექსპერიმენტული და მუსიკალურიც. ანუ აბსოლუტურად, იმიტომაც ვთქვი, რომ არის მცირე ბიუჯეტიანი და არის ორიენტირებული შემოქმედის ინდივიდუალიზმზე. რომ მან მაქსიმალურად შეძლოს თავისი გამოვლინება და ამისთვის ყველა ჟანრი შეიძლება გამოიყენოს, მაგრამ უმთავრესი ჩვენი პირობა არის ის, რომ რასაც აკეთებს, პროფესიონალურად იყოს შემოთავაზებული, ანუ დამონტაჟებული და გაკეთებული. ხა იმან შეიძლება რაღაცა კი, ტელეფონით შეიძლება გადაიღო, მაგრამ უნდა იყოს შესაბამებოდეს იყო. წელს არ შემოსულა. კი, ვერტიკალურ კინოზეც ხო იყო შემოსული, თუმცა ხარისხი არ იყო იმ დონის სამწუხაროდ, რაც უნდა იყოს და როგორც ღებულობენ ამ მიმართულებით. ანუ ხარისხი და შინაარსის თანხვედრა აუცილებელია. აუცილებელი, ამიტომ მაყურებელმა ხო უნდა დაინახოს და გაიგოს რა ხდება. კინო კეთდება მაყურებლისთვის და არა იმისთვის, ვინც კინოს აკეთებს მარტო. ანუ ის დიდი შრომა, რომელსაც რასაც შერჩევა ქვია ფილმების, ეს უკვე დასრულებულია, ხო? კი, დასრულებულია. ფაქტიურად უკვე სექტემბერი არის უკვე დასკვნითი ნაწილი, ხო, როდესაც ნებისმიერ მაყურებელს შეუძლია ამ ფილმების ნახვა ეკრანზე და საჩელება და აი ამით კი ბატონო, ჩვენ აი მომავალი კვირიდან ვიწყებთ ფილმების ჩვენებას თვითონ 18-ში, 19-ში, 24-ში და 25 სექტემბერს. ეს ერთ კინოთეატრში იქნება მხოლოდ? ხო, კინოთეატრში იქნება, ეს იქნება კინოაკადემიის ლურჯ დარბაზში, რომელიც ყველა იცის სადაც არის, ეს არის რუსთაველის ძეგლი, რუსთაველზე სადაც დგას, იმის მოპირდაპირე მხარეს კინოსახლში. ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია უფასოდ დაესწროს. კი, უფასოდ დასწრება, იმიტომ რომ ნუ ჩვენი მთავარი მიზანია კინოპროპაგანდის და კინოშემოქმედების პოპულარიზაცია და ამისთვის ჩვენ ფულს არ ვახდევინებთ ხალხს. შეკითხვა და დამებადა, ანუ თვითონ აი ეს მაყურებლის ჟურის თემაც რომ ანუ მაყურებლის როგორ ვთქვა შეფასება რამენაირად აისახება, ანუ ფილმის გეტყვით როგორ იყო, იცით, წელს თავი შევიკავეთ. ადრე გვქონდათ. ხო, ადრე ჩვენ ფილმებს ვათავსებდით ინტერნეტში და ვაჩვენებდით, მაგრამ წელს ძალიან ცუდი რაღაც მოხდა. მოხდა დუბლირება ჩვენი YouTube გვერდის. ხო, რაც ანუ ფილმების ნაწილი გადაქაჩულ იქნა თითქოს ჩვენი აბრევიატურის იმაში. უბრალოდ იქ ციფრობრივი განსხვავება იყო. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ წელს არ შეგნებულად ხო, არ ვიცი, ხო, იმიტომ რომ YouTube-ს მივწერეთ, რაღაცების დაბლოკვა მოვახერხეთ, მაგრამ სანამ ამ პრობლემას საბოლოოდ არ გადავწყვეტ და არ შეუნარჩუნებთ ავტორებს უსაფრთხოების შეგრძნებას, მანამდე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ წელს აღარ. ვეღარ გვეჩვენებინა ფილმები იმაში, რა ქვია, ინტერნეტით. მიუხედავად იმისა, რომ 95% ამის თანახმა იყო. გასაგებია. ანუ ჩვენ დიდი პასუხისმგებლობა ვიღებთ ყოველი ნამუშევრის მიმართ. და ამიტომ ფილმები იქნება ნაჩვენები კინოთეატრში და ინფორმაციები და რაღაც ნაწყვეტებს აუცილებლად განვათავსებთ ინტერნეტში. გოგო, ფესტივალი არის საერთაშორისო და აი რამდენი ქვეყანა, ანუ ყოველწლიურად რაღაც ქვეყნების რაოდენობა მატულობს ხოლმე რამდენად და მინიმუმ 40 ქვეყანამდე მონაწილეობდნენ წელს ჩვენს ფესტივალში. 40 ქვეყნიდან რაღაც 17-18 ქვეყნის ნამუშევარი გავიდა, 43 ფილმი გამოვიდა წელს ჩვენს ფესტივალში ღებულობს მონაწილეობას. ძალიან დიდი თანადგომა და მეგობრული და პარტნიორული დახმარება გაგვიწიეს ისრაელის კინემატოგრაფისტებმა, აი ნატალია რუსმა და მაქს ეპშტეინმა, რომლებმაც მოიზიდეს ძალიან საინტერესო ნამუშევარი. თვითონაც ესენი მოქმედი რეჟისორები არიან და მაქსმა უარი თქვა, ესე ვთქვათ, საორგანიზაციო ჯგუფში მონაწილეობაზე, იმიტომ რომ უნდოდა რომ ჟიურიში ყოფილიყო. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ აი არ დაემთხვეს ესენი ერთმანეთს და ძალიან გვერდით დაგვიდგნენ ისინი, უკრაინელები დაგვიდგნენ ძალიან გვერდით, ესტონელებიც და საერთოდ ესტონეთის საელჩო დიდ ყურადღებას გვაქცევს და წელს რაც განვათავსეთ ჩვენ აი ფილმების ჩვენება და ეს რო არის, მათ თავის გვერდზე განათავსეს ეს და კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, რომ ხელოვნებას აქვს უნიკალური ენა. ის პოლიტიკისა და რაღაცა სხვა სპექტრების გარეშე ადამიანების დაახლოებას ახდენს და ჩვენ აი ამ მიმართულებით ალბათ ესეც არის ფესტივალის ერთ-ერთი მთავარი მისიაც. და აი გამართლება დაიწყო ამ ხრივ. მოდით ისევ ფესტივალის მიმდინარეობას მივყვეთ, აი დასკვნითი ნაწილი როდის ხდება? დასკვნითი ნაწილი, როგორც გითხარით, ფილმების ჩვენება იქნება 18-ში და 19-ში, 18 საათზე დაიწყება და 24-ში და 25-ში. დასკვნითი იქნება 27-ში, სადაც უკვე განვაცხადებთ გამარჯვებულ ფილმებს და მათთვის პრიზების სიმბოლური გადაცემა მოხდება, იმიტომ რომ თუ კი ვინმე ადგილზე იქნება, გადავცემთ, თუ არა და ნუ გამარჯვებული ფილმების უკვე ვიცით ვინც არის გამარჯვებული, ხო? თუ ჯერ გამარჯვებული არა, ვიცით ჟიურის შეფასებები და შემდგომ როგორ ხდება აი დასკვნითი? ხდება ამ შეფასებების სუმირება და გადაეცემა ესენი ჟიურის და მერე ხდება ჟიურის ინტერნეტ კონფერენცია, სადაც ისინი წყვიტავენ ამას და ეს გადაწყდება 20-23 სექტემბრის თვის გვეცოდინება, თუმცა შედეგები მხოლოდ და მხოლოდ 27-ში გაჟღერდება. გოგო, ძალიან სიამოვნებს, რომ ესეთი ხალხი არის ხოლმე ჩვენი გადაცემის სტუმარი და წარმატებას გისურვებ, დიდი მადლობა. მართლა ძალიან დიდი საქმე კეთდება იმისთვის, რომ აი კინო მოყვარულებმა, კინოთი გატაცებულმა ახალგაზრდებმა შეძლონ გამოავლინონ თავისი ნიჭი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და შემდგომ აი ეს ერთგვარი შემოქმედებითი რუტინა, ეს ადამიანების გაცნობა, ახალი პერსპექტივები, ეს ყველაფერს ისევ ალბათ კინოს დაუბრუნებს რაღაცა თავის სიძლიერეს და თავის ადგილს, რაც და რაც მთავარია, კიდევ მინდა გითხრათ, რომ ბევრი ქვეყნის ძალიან გათვითცნობიერებული და ნიჭიერმა წარმომადგენელმა საქართველოზე ძალიან ზედაპირული ინფორმაცია იცოდნენ და ჩვენ ვეხმარებით კიდევ იმაში, რომ მოხდეს პოპულარიზაცია ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ტრადიციების და მაქსიმალურად გვაქვს კონტაქტი მათთან და ამ მიმართულებითაც ვმუშაობთ. პოპულარიზაციას უწევთ არა მარტო ქართულ კინოს, არამედ ქართულ რეალობას, ქართულ რეალობას, კი, ნამდვილად. გოგო, მე ახლა არ მინდა დრო დავკარგო და კიდევ ერთ თემას შევეხო, იმიტომ რომ ყოველთვის მუდმივად ჩვენთან სტუმრობა შენი ახალ პროექტთანაც არის დაკავშირებული. ამ შემთხვევაში ახალი პროექტი, ახალი პერსპექტივი, ზუსტად ესე ამოვიწერე. საქმე ეხება ალექსანდრე ქუთათელის რომანის პირისპირის აუდიო სერიალად შექმნას. აი, მოდი ესე დავიწყოთ, მე სხვათა შორის არა მაქვს ეს რომანი წაკითხული და შენ ისეთი საინტერესო ანოტაცია ქონდა, რომ თან ისე ალბათ ყოველთვის ეძებ ხოლმე ისეთ მასალას, რომელიც არ არის შორს ჩვენი დღევანდელი რეალობიდან. აი, რატომ ალექსანდრე ქუთათელი და რატომ რომანი პირისპირ? იმიტომ რომ ალექსანდრე ქუთათელის ეს რომანი ეხება 1918-1921 წლებს. არც მის ქვედა ისტორიას, არც შემდგომ ისტორიას ეს რომანი არ ეხება. ეს რომანი როცა მას კითხულობ, აი როგორ გითხრათ, ბევრი რომანი არის ცოცხალი რომანი. ეს არა მარტო ცოცხალია, ხო, მხატვრულ დოკუმენტური პროზა არის აქ აღწერილი და ჩემი აზრით ძალიან მწირი ინფორმაციებია თვითონ ამ რომანის შექმნაზე და ბევრ რამეს. ერთადერთი რაც ვიცით, რომ 34 წელში შესდგა რომანის სამი ნაწილის განხილვა. და იქ ზოგიერთი ისეთი აბსურდული რაღაცა იყო, ნუ აი მაგალითად იქ გმირი არის ნინო არაჩვეულებრივი ქალბატონი ის არის და ავტორს ის ყავს შედარებული ჯიშიან ქართულ ჯიშიან ცხენს რა, ასე ვთქვათ, სუფთა სისხლის ულახსო რო იტყვიან და ძალიან პოეტურად არის შეფასებული და ხო, ამაზე აქ დისკუსია წარიმართა 34 წელში მწერალთა კავშირში, რომ როგორ შეიძლება ქალი შეადარო ცხენს და აქ ნუ არ არის ეგრე, ეს ცოტა სხვა რაღაცეებია, მეტაფორებზეა ლაპარაკი და ამან ეს ამოიღო მერე ამ ნუ აი ძალიან ისეთ, ანუ ფაქტიურად ამის აქ იმის თქმა მინდა, რომ ამ რომანის სრულფასოვანი შეფასება და კრიტიკა არ მომხდარა, როგორც ასეთი, თუმცა აქ არის ზუსტად და დეტალურად აღწერილი ახალგაზრდა კაცის 19-21 წლის კაცის შეფასება იმისი, რაც ხდება მის ირგვლივ, რომლის უშუალო თანამონაწილე თვითონ იყო და ჩემი აზრით ეპოქალურ ცვლილებაზეა საუბარი, ერთი ფორმაციიდან მეორე ფორმაციაზე გადასვლის და თან როგორ შემოვიდა ბოლშევიკური არმია, ძალიან საინტერესოდ არის კიდე აქ აღწერილი და ბოლშევიკური იდეოლოგია. ხო, იდეოლოგია. საქმე იმაშია, რომ აგიტაცია რომ მიდიოდა ამ ხალხში, თქვენ იცით, რომ როგორც აი ამ იმიდან ვიცი, 21 წელში თბილისის დაცვა ფაქტიურად აქტიური ნაწილი 150 იუნკერის ხელში დარჩა. დანარჩენი ჯარი წავიდა. კი, ეს ანუ წავიდა ის ჯარი, ეხა რომელიც იყო შემდგარი მუშებისაგან, გლეხებისაგან, მათ დატოვეს პოზიციები. პროპაგანდის გამო. პროპაგანდის გამო და კიდე იმის გამო, რა შედეგები გამოიღო იმდროინდელმა მთავრობამ ხალხთან ურთიერთობაში. რა შეპირებები და რა ბევრი რაღაცა არ იქნა გაკეთებული და უკმაყოფილო ადამიანებს რას უშვებოდნენ. ბოლშევიკებმა უარეს იქნეს მერე, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს ტერორი დაწყებული იყო მაშინ უკვე. და ბოლშევიკები ამ ესე ვთქვათ დასჯისა და ამ კრიტიკის ნიადაგზე თესავდნენ, რომ ჩვენ მოგვაქვს თავისუფლება, ჩვენ დამოუკიდებლობას არ შევეხებით, პიროვნებას არ შევეხებით, იქნება სოციალიზმი, იქნება ყველა თანაბარი, თქვენ მოგეცემათ ის მიწები, რაც წაგერთვათ, მუშები აიღებენ იმ ხელფასს, რაც ეკუთვნით და მოგებიდან ექნებათ წილი. და და ამიტომ მოხდა ეს ყველაფერი ფაქტიურად. პირველი წელი, როგორც ქუთათელი აღწერს თავის რომანში და მერე აღარ ეხება არაფერს. ეს იყო სრული დემოკრატიის ამბავი. ნუ ვიღაცებს სჯიდნენ, მართალია, მაგრამ იყო როგორ, იცი, აბსოლუტური თავისუფლების ქაოსი იყო შემოქმედებაშიც, და ამან მოატყუილა ეს ხალხი. და მოატყუილა თვითონ ის ქართველი ბოლშევიკებიც კი, რომლებსაც ეგონათ, რომ მხოლოდ და მხოლოდ წყობა შეიცვლებოდა და საქართველოს დამოუკიდებლობას ხელს არავინ არ ახლებდა, არავინ არ ახლებდა ნაციონალიზაციას ხელს, რაც არ მოხდა. მინდა გამოგიტყდე გობა, რომ აი არასოდეს არ მქონდა სიმპათია აი ამ ავტორის მიმართ და იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ აქ უფრო იმიტომაც არ შეეხნენ იმ რეპრესიები, არ შეეხო ამ ავტორს, იმიტომაც დაიბეჭდა ეს წიგნი, რომ ალბათ ეს მენშევიკებისა და ბოლშევიკების დაპირისპირება უფრო ბოლშევიკების მხარეს გადახრილი, ანუ ერთი შეხვედრით, მაგრამ აი იმ ანოტაციის წაკითხვის შემდეგ, რასაც აი ფილმს შენ წარუძღვა შენი წინათქმა, რომ მოусმინე, აი ვაპირებ აი ამ წიგნის წაკითხვას. აუცილებლად ძალიან კარგი ძალიან საინტერესოა რა. ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ის რაც 21 წელში მოხდა საქართველოში, ხო, თუ კი ის კარგად და ზუსტად არ იქნა გაანალიზებული, ჩვენ ყოველთვის ვიდგებით ამ გზაჯვარედინზე და ძალიან ცუდ გზაჯვარედინზე, როდესაც დავიჯერებთ შეპირებებს და არ დავინახავთ რეალობა რა არის. და დავიჯერებთ, რომ რევოლუციამ შეიძლება რაიმე შეცვალოს. ხო, თუმცა ეს უფრო და გვეგონება, რომ რევოლუცია, ვინც რევოლუციას, ვინც თავის სისხლსა და ხორცს წირავს ამ რევოლუციას, იმათთვის რამე კარგი მოხდება. ესე არ ყოფილა არასოდეს არც ერთი რევოლუციის დროს. და კიდე რაც მთავარია, აი რისი აღნიშვნაც მინდა, რომ აქ არის ძალიან ზუსტად დანახული მენშევიკური მთავრობის მინუსები, რომლებიც უტრირებული არის ბოლშევიკების პირველი წლების შემოსვლიდან. მარქსისტები იყვნენ უბრალოდ სხვა გაგების. არაფერი სხვა გაგების არ იყო ეს. ეს იყო სუფთა მათი ბრძოლა იდეოლოგიურ მოწინააღმდეგეებთან, რომლებიც ბოლშევიკები შეიძლება არ ყოფილიყვნენ, არანაკლებ სასტიკი და სისხლიანი იყო, რომ იცოდეთ. ქართულ ნაციონალისტებზეა ლაპარაკი, კონსერვატორებზე და სხვათა შორის თავადაზნაურობის დევნა იდეოლოგიური მენშევიკების დროს დაიწყო, რომლებიც მერე ღოღობერიძემ დააგვირგვინა, რომ თავადაზნაურობა საერთოდ უნდა ამოწყვეტილიყო. საშინელება რაც თელავში მოხდა, კი ბატონო. ძალიან ცუდ, ხო აი და კიდე რა არის, იცით, ამ რომანის წაკითხვისთვის უნდა იყო მზად. იმიტომ რომ უნდა იცოდე, რომ ამ კაცმა ეს რომანი, ამ რომანში ბევრი სიმართლე გაიტანა, მაგრამ იძულებული იყო კეისარს კეისრისთვის მიეცა. იქ არის ისტორიული არასწორად აღნიშნული ფაქტები, ხო, შეგნებულად, თან რომ წითელ არმიას ხალხი აღფრთოვანებული დახვდა, ეს ერთი რაც არ ყოფილა, ის რომ მე-11 არმია ქართველებს დაეხმარა ბათუმის დაბრუნებაში, ეს საერთოდ არ ყოფილა, იმიტომ რომ მე-11 არმია ბოლშევიკები, ჩვენი ქართველი ბოლშევიკები ზურგს უკან შეთანხმებულები იყვნენ თურქეთთან, რომ ბათუმი და აჭარა ეს უნდა დარჩენილიყო თურქეთს და აქეთ არ უნდა წამოსულიყო და აქეთ იქნებოდა ბოლშევიკი. აი ეს ამბავი არის, რაღაცა შეცდომებია გაპარული, მაგრამ ამისთვის მზად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ უნდა ვიცოდეთ როდის იწერებოდა ეს რომანი და როდის გამოიცა. თან მეოთხე ნაწილი არ გამოცემულა 60-იან წლებამდე, სადაც მიუხედავად ბოლშევიკური პროპაგანდისა, რომელსაც 30% უკავია ამ რომანის, ზუსტად არის მოცემული ის ფაქტორები, რამაც გამოიწვია მენშევიკური მთავრობის დამარცხება და არაპოპულარობა ქართველ მოსახლეობაში, იმიტომ რომ ქართველი მოსახლეობის უმოქმედებამ შემოიყვანა რეალურად, რო ვთქვათ, მე-11 არმია აქ და ეს უმოქმედობა იყო გულგატეხილობით გამოწვეული, იმიტომ რომ მათ უკმაყოფილო ხალხის წინააღმდეგ ისინი იყენებდნენ იმ მეთოდებს, რასაც გენერალი გრიაზნევი და ისინი ანუ ცარიზმი რასაც იყენებდა, ხო, და ქართველისთვის, როდესაც ხედავს, რომ ამას ქართველი აკეთებს, ხო, უფრო ძნელი გადასატანია. ხო, ძალიან დიდი მადლობა ყოველთვის შენთან შეხვედრა ყოველთვის ერთ თემით არ იწურება ხოლმე და იმიტომ მუდმივად ახალ-ახალი პროექტების შესახებ გვიწევს კიდევ საუბარი. მე მინდა წარმატება გისურვო, წარმატება უსურვო პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თქვენ ფესტივალს, რითაც დავიწყეთ საუბარი. მადლობაც გითხრათ ყველას ამ ორგანიზატორებს, შენ პირადად. რასაც აკეთებ და რა თქმა უნდა წანმოდებაუსურვო პროექტს, აი ამ აუდიო სერიალის წარმატებულ დაგვირგვინებას, რომელსაც ასევე მოუთმენლად ველი, როგორც მას შემდეგ რაც ამ წიგნს უკვე გავეცნობი და დიდი მადლობა გობო. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის და დიდი მადლობა მსმენელებს და დიდი მადლობა თანადგომისათვის და მშვიდობა მოგცეს ღმერთმა და ცოტა ფრთხილად მოვექცეთ ჩვენს ქვეყანას და პატივისცემით. ნამდვილად. რეჟისორი, დრამატურგი, მწერალი, მსახიობი და ამჯერად ფესტივალ დიოგენეს დირექტორი კობა ცხაკაია გახლდათ ჩვენი სტუმარი. სულ ცოტა ხანში უკვე ჩვენ უკვე ლეგენდარული დარდანელის გმირი ჰენრი კუპრაშვილი გვესტუმრება, ასე რომ დიდი მადლობა, დაგველოდეთ.